კადიული ქალაქები გაერთიანდნენ არკადიის კავშირში და მის ცენტრი გახდა კვლავ დაარსებული ქალაქი მეგალოპოლი. თელიეს პელოპონესური ქალაქები, რომელიც თავის დროზე შედიოდნენ პელოპონესის კავშირში, უკვე დაუპირისპირდნენ სპარტას სახელმწიფოს. ამით პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ წერტილი დაისვა პელოპონესის კავშირს, რომელიც თითქმის 200 წელი არსებობდა და იყო გარანტია სპარტის სიძლიერის მთლიანად ბერძნულ სამყაროში. უფრო მეტიც, დადგა საკუთრივ სპარტის როგორც ქალაქ სახელმწიფოს არსებობის საფრთხე და სპარტელებს მოუხდათ მთელი რიგი დიპლომატიური ხრიკების საკუთრივ ბერძნულ, ასე ვთქვათ, ქალაქებს შორის დაპირისპირების ხელშეწყობით და ამით ყურადღების გადატანის მთელი რიგი, ასე ვთქვათ, პოლიტიკის გატარება, რომ მათ ეს, ასე ვთქვათ, საფრთხე თავიდან აეცილებინათ. მოკლედ, ამით მათ შეძლეს გარკვეულწილად მოწინააღმდეგეთა ნეიტრალიზება. წელს ბეოტიელები შეიჭრნენ სპარტაში, რადგან მათ უკვე არაწყობდათ სპარტას, ასე ვთქვათ, კვლავ აღორძინება და მათ დიდი წინააღმდეგობა შეხვდათ ქალაქ მანტინიასთან. მოკლედ, მანტინიასთან ბრძოლა გახდა ერთ-ერთი ყველაზე სისხლისმღვრელი საბერძნეთის ისტორიაში. სპარტელები, რომელიც 13-ით ნაკლები იყვნენ ბეოტიელებზე, ბოლომდე იბრძოდნენ და რა თქმა უნდა ტრადიციულად, ასე ვთქვათ, თავი შესწირეს ამ ბრძოლას. თუმცა გამარჯვება მაინც ბეოტიელების მხარეს იყო, თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ეს გამარჯვება მათ ძალიან ძვირად დაუჯდათ, რადგან ბეოტიელებმა უამრავი დანაკარგი განიცადეს ამ ბრძოლაში. ისინი საბოლოო ჯამში იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ პელოპონესი და ზოგადად შეემცირებინათ საკუთარი პოლიტიკური და სამხედრო აქტივობა. ბეოტიის კავშირი არსებობდა ამის შემდეგ, მაგრამ მას, ასე ვთქვათ, გამოეყო მთელი რიგი პოლისები შუა საბერძნეთის და მისი როლი საერთო ბერძნულ საქმეებში შემცირდა. სპარტამ შეძლო, ასე ვთქვათ, გაეძლო, მაგრამ ის უკვე გახდა ჩვეულებრივი რიგითი პოლისი პელოპონესში, რომელსაც ძალიან ისეთი შეზღუდული გავლენა ჰქონდა. პელოპონესის კავშირის დაშლის შემდეგ ერთადერთი პოლიტიკური ძლიერი ძალა გახდა, დარჩა აღმოჩნდა მეორე ათენის საზღვაო კავშირი, რომლის გავლენა საბერძნეთში გაიზარდა. ათენელები, რომლებიც უკვე სერიოზულ წინააღმდეგობას ვერ ხედავდნენ, კვლავ ტრადიციულად შეუდგნენ საკუთარი, ასე ვთქვათ, იმპერიული, თუ შეიძლება ასე ითქვას, პოლიტიკის გატარებას ათენის საზღვაო კავშირში. მათ მთელი რიგი კლერუქიები დააარსეს ათენელი ღარიბებისთვის მოკავშირეთა ტერიტორიებზე, რაც მათ აკრძალული ჰქონდათ მეორე
საზღვაო კავშირის შექმნის პირობების თანახმად, მაგრამ ახლა რადგან მათ უკვე თავი უფრო ძლიერად იგზნეს, დაიწყეს ისევ ამ კლერუქების გაყვანა. მათ ასევე გააქტიურეს საკუთარი საგარეო პოლიტიკა, ისევ დაიწყო ძველებურად ათენელების ასე ვთქვათ თვითნებობები მოკავშირეთა ტერიტორიაზე, ლამის აჯანყება, ლამის დარბევები და დაყაჩაღებები, დაყაჩაღებების ჰქონდა ადგილი. ასევე თუმცა რა თქმა უნდა ის ათენი არ იყო რაც პირველი საზღვაო კავშირის პირობებში გარკვეული პრობლემები იყო, ასე ვთქვათ, შიდა პროცესების თვალსაზრისით ათენში. და ამ ესეც რა თქმა უნდა ცვლიდა საერთო პოლიტიკურ კლიმატს. ათენელების ეს თვითნებობა ტრადიციული, რა თქმა უნდა, მოყოლებას და მოკავშირეთა რიგებში და დაიწყო ეგრეთ წოდებული მოკავშირეთა ომი 357-351 წლებში მიმდინარეობდა. ის ათენს დაუპირისპირდნენ ისეთი გავლენიანი მოკავშირეები, როგორებიც იყვნენ ხიოსი, როდოსი, ბიზანტია, ქალკედონი და სხვა. და მათ შექმნეს გაერთიანებული ფლოტი, რომელთაც ისინი დაუპირისპირდნენ ათენს. სამხედრო მოქმედებები მიმდინარეობდა ძირითადად სრუტეებზე, რომელიც ასე ვთქვათ სასიცოცხლო მნიშვნელოვანი იყო ათენისთვის, და ამით მას გარკვეული ისე ვთქვათ არსებითი დარტყმები ასე ვთქვათ ადგებოდა. მოკლედ ათენი კვლავ იძულებული გახდა ეცნო ბევრი მოკავშირე ქალაქების ავტონომია და ათენის მეორე საზღვაო კავშირმა ფაქტიურად შეწყვიტა თავისი არსებობა. ოფიციალურად ის 328 წელს იქნა დაშლილი. მოკლედ მეოთხე საუკუნის შუა ხანებისთვის ბალკანეთის საბერძნეთი წარმოადგენდა მრავალ, ასე ვთქვათ, პოლისების ერთობას და არა გაერთიანებას, უკვე აღარ არსებობდა რომელიმე მძლავრი პოლიტიკური ჰეგემონური გაერთიანება, რომელიც ასე ვთქვათ დომინანტურ როლს შეასრულებდა ბერძნულ სამყაროში. ეს იყო გარკვეულწილად პოლიტიკური ხაოსის ეპოქა და პოლიტიკური დესტაბილიზაციის ხანა. ამ დროს ხელფეხი ჰქონდათ გახსნილი ფაქტიურად სპარსელებს და ისინი უცერემონიოდ ერეოდნენ ბერძნულ პოლისების შიდა საქმეებში. თუმცა მოგესწრებათ, რომ არ შეიძლება ეს პერიოდი, რა თქმა უნდა, უსასრულოდ გაგრძელებულიყო.